მშვიდობისა დღეს 24 იანვარია და განთიადი სტუდიიდან გიორგი მერაბაშვილი და რუსუდან გეჯაძე მოგესალმებით, ყველას წარმატებულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მეც მინდა რომ ბედნიერი და ნაყოფიერი დღე გისურვოთ და მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის რომ დღევანდელ დილას ჩვენთან ერთად იწყებთ. იმედი გვაქვს რომ მომდევნო საათნახევრის მანძილზე ჩვენთან იქნებით, დაელოდებით და შეხვდებით განთიადის სტუმრებს, რომლებიც ვფიქრობთ საინტერესო თემებზე შეაჩერებენ თქვენს ყურადღებას. და ვიდრე მათ შესახებ მოგახსენებდეთ ტრადიციულად საეკლესიო კალენდარს გაგაცნობთ. დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია აღნიშნავს ღირსი თეოდოსი დიდის, ღირსი თეოდოსი ანტიოქიელის და წმინდა თეოდოსის ხსენების დღეს. ჩვენ მათ შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. გადაცემის პირველ ნაწილში ტრადიციას არ დავარღვევთ და სასულიერო პირს ვუმასპინძლებთ. თქვენთან შესახვედრად ემზადება და სულ ამდენიმე წუთში უკვე სტუდიაში იქნება წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია და ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ საინტერესო თემაზე, როგორც გახლავთ ინფორმაციული ომი და მოქალაქეთა დეზინფორმაცია. გადაცემის მომდევნო სტუმარი იქნება კინეზიოლოგი ზაზა კრაწაშვილი, საქართველოში პირველი კინეზიოლოგიური სკოლის დამფუძნებელი და ასევე დამფუძნებელი პირველი კინეზიოლოგიური კლინიკისა მალამედი. ჩვენ მეცნიერების იმ მიმართულების შესახებ ვისაუბრებთ, მედიცინის იმ მიმართულების შესახებ ვისაუბრებთ, რომელიც სწავლობს ადამიანის მოძრაობას. უფრო ვრცლად რამდენიმე წუთში. გადაცემის მსვლელობისას შემოგვიერთდება ძალოსნობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი კახიაშვილი. მოგეხსენებათ, რომ ლაშა ტალახაძე ძალოსნობის ფედერაციამ წლის საუკეთესო სპორტსმენად დაასახელა და მიმდინარეობს ხმის მიცემის პროცედურა. უფრო დეტალურად ამ და სხვა სპორტთან დაკავშირებულ საკითხებზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება ფილოლოგიის დოქტორი სოფიო კეკუა. ჩვენი საუბრის თემა იქნება აფხაზეთის ტოპონიმები ისტორიული დოკუმენტების მიხედვით. ინფორმაციული ომი და მოქალაქეთა დეზინფორმაცია კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენ ამ თემაზე მოგვიწევს სტუმართან ერთად საუბარი რამდენიმე წუთში მამა ბიძინა გუნიასთან ერთად დაგიბრუნდებით დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავდა მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფულზე კაცობრიობისა და ფულზე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწურები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით,
ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც დაგპირდით სტუმართან ერთად, კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვინც ახლა შემოგვიერთდით და სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს შემოგვიერთდა წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია. დილამშვიდობის ამან ბიძინა. მადლობა რომ გვესტუმრეთ. საინტერესო თემაზე გვიწევს საუბარი, ინფორმაციული ომი და მოქალაქეთა დეზინფორმაცია. თანამედროვე სამყაროში ერთ-ერთ მძლავრ იარაღად ითვლება, მით უმეტეს ციფრული ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, ერთგვარად შეიძლება ითქვას დაიხვეწა ეს საკითხიც და ძალიან ბევრი ადამიანი თუ ჯგუფი თუ ქვეყანა თუ ორგანიზაცია მიმართავს ამას. ესეთი გამონათქვამი არსებობს, რომ ის ვინც ინფორმაციას ფლობს ასევე ძალაუფლებასაც, მაგრამ ხოლოდ ინფორმაციის ფლობა არაფერს არ ნიშნავს, თუ მისი გავრცელების საშუალებები არ იცი და გეხერხება. აი რა სიტყვით, მარტივად დავსვამ პირველ შეკითხვას, ვთქვი რომ 21 საუკუნის ერთ-ერთ მნიშვნელოვან და აქტუალურ თემად მიიჩნევა ეს ეგრეთ წოდებული ინფორმაციული ომი და თქვენ როგორ აფასებთ ამას, ეთანხმებით თუ არა ამ გამონათქვამს და რა საფრთხეებს ხედავთ ამაში? უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ იანვრის თვე ერთობ მნიშვნელოვანი გახლავთ საეკლესიო თვალთახედვით, ეს არის შობა ნათლისღების დღესასწაული და ამ გამიმ დღესასწაულს გილოცავთ ყველა. ასევე თქვენს. მინდა ბასილი დიდის ხსენება დაეხლა კვირას 27 იანვარს წმინდა ნინოს ქართველთა განმაათლების ხსენების დღე. შობის დღესასწაულთან ძალზე ახლოს არის ჰეროდეს თემა. ჩვენ ცოტა შემოვლით და ისე კითხვას დამივალთ, რაც თქვენ დასვით. და სულით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 2019 წლის ამ წლევანდელ საშობაო ეპისტოლეში ხაზგასმით აღნიშნავს გარემოებას, რომ ჰეროდეს სული დღესაც ცოცხალია. რა გაგებით, რომ რე არის ჰეროდე? მე ისტორიულ ჰეროდეზე არ ვსაუბრობ, აქ არის საუბარი, რომ ის ადამიანები, ვინც ამ გზას მისდევენ, ჰეროდე არის ჩვეულებრივი მოძალადე, რომელიც თავისი ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით ყველანაირ ხელს იყენებს, ეს პირველი მახასიათებელი და მეორე ეს გახლავთ ის, რომ არაფრად დაგიდებთ საღვთო განგებულებას. ესე იგი, ადამიანი ფიქრობს, რომ იგი თვითკმარია და მას უფალი არ ჭირდება. ეს არის მახასიათებელი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციული ომისა. თქვენ ნამდვილად სწორი ბრძანდებით გლობალიზაციის პერიოდში, როდესაც სახეზეა მეცნიერების და ტექნოლოგიების არნახული განვითარება, ამ სახევამაც ინფორმაციულმა ომაც, ესე იგი, თავისი შესაძლებლობები გამოავლინა. და სწორედ ეს გახლავთ, იცით, ის ადამიანები, რომლებიც ჰეროდეს სულის მატარებლები არიან, იყენებენ ამ ინფორმაციული ომის საშუალებებს და ყველაზე ცუდი ის გახლავთ, რომ საეკლესიო თვალთახედვით ეს ყოველთ მიუღებელი, იმიტომ რომ ომი და მისი ნებისმიერი სახეობა არის ძალადობის გამოვლინება. სოციალური ქსელი, რაზეც აი ხშირად საუბრობენ ხოლმე და ალბათ ჩვენი მოსახლეობის და ზოგადად სამყაროში უდიდესი ნაწილი შეიძლება ითქვას კაცობრიობის არის მომხმარებელი. ძალიან კარგად იკითხება ხოლმე და ჩანს ჩვენი განწყობები, ინტერესები, ვთქვათ, აი
რაზე კეთდება აქცენტი, რაზე წუხან ადამიანები, ან რა ინფორმაციას ავრცელებენ, აი ეხლა ვფიქრობდი თქვენ რომ საუბრობდით, გამახსენდა ერთ-ერთი შეხვედრა ამ სტუდიაში ფსიქოლოგთან, რომელიც ასეთი რამ თქვა, აი კვლევის თანახმად, თუ კი ადამიანი 60 ჯერ გააკეთებს ერთი და იმავე რაღაცას, ის ავტომატურად გადადის ჩვევაში. ანუ ის ადამიანის ტვინი ფსიქიკა ისეა მოწყობილი, რომ ის იჯერებს იმას, რასაც მუდმივად აკეთებს. ანუ შეიძლება ეს მისი არ იყოს, მაგრამ რატომ გამახსენდა ეს და ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე? შეიძლება სრულ დეზინფორმაცია იმდენჯერ და იმ გვარად გავრცელდეს იგივე სოციალურ ქსელში და იმდენჯერ შეგხვდეს, რომ ჩვენ აღარც კი გადავამოწმოთ. თავისთავად მივიღოთ ეს ინფორმაცია და შემდეგ ამაზე შესაძლებელია მთელი დღე, კვირეები ვსჯელობდეთ. როცა მნიშვნელოვანი საკითხი შეიძლება გვერდზე გვჩებოდეს. აი ამაზე რა სიტყვით? თქვენ თუ მეთანხმებით ამაში, რომ სოციალური ქსელი დღეს კარგად ასახავს ჩვენი მოქალაქეების განწყობებს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ეს შეიძლება ეხებოდეს სიტყვაზე უპოვარს ქუჩაში, რომელიც გვხვდება, შეიძლება ეხებოდეს მიტოვებულ ლეკუს, ასევე ეხებოდეს გარდაცვლილ ადამიანს და ეს რაღაცა ემოციების გამოხატვა მხოლოდ შეიძლება შემოიფარგლებოდეს ცრემ მდინარე, ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ძაღლუკებით და სმაილებით. რახან ჩვენ მაინც საინფორმაციო ომზე საუბრობთ, მე ყურადღებას გავამახვილებ იმ მიმართულებით, რომ ხშირად ხდება ადამიანთა დეზინფორმირება და რეალობის დამალვა. ამ დეზინფორმაციას იტაცებენ, ამიტომ თქვი, რომ ეს უცებზიარდება კონკრეტული მაგალითად შარშან 2018 წლის მაისში, ეს არის 17 მაისი, მასთან დაკავშირებული ერთი კვირა, ჩვენ ვიცით, რომ სულაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ 17 მაისი და მასთან დაკავშირებული კვირები გამოაცხადა ოჯახის სიწმინდის დღედ და ესე იგი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატით იყო მსვლელობა, რომელიც სამების ტაძარში დასრულდა, შეიკრიბა 100,000-ზე მეტი მოქალაქე. ჩემდა გასაოცრად წამყვანმა სატელევიზიო არხებმა ეს არ გააშუქეს. ახლა ის մի შეკითხვა. მათ სურთ დაანახონ საზოგადოებას რეალობა, თუ დაანახონ რეალობა ისეთნაირად, როგორც ჩანს მათი ობიექტივი. და აი ეს არის სწორედ დეზინფორმაცია, ეს სწორედ ინფორმაციული ომი. ანუ ინფორმაციული ომი, რომელსაც სამწუხაროდ ზოგიერთი მასმედიის წარმოადგენელი ჩართული, არ ასახავს რეალობას და არ წარმოაჩენს ქვეყანაში მიმდინარე რეალურ პროცესებს. არამედ წარმოაჩენს, მაგალითად, ვარ საზღვარგარეთ და რა ხდება იმ დროს 17 მაისს, მე არ ვიცი. დავინახე მცირედი ჯგუფი LGBT წარმომადგენლები მხედველობაში, რომელსაც ისავს, ესე იგი, პოლიციის კორდონი და რომლებიც თავიანთი უფლებების დეკლარირებას აკეთებენ, ამაზე კიდეც ვისაუბრებთ და ესე იგი რუპორი საინფორმაციო გაკივის, რომ მიმღებლობაა საჭირო და იმას ფარავს, რომ მიმღებლობის უკან დგას თავს მოხვევა ჩვენთვის მიუღებელი ცხოვრების წესით ხას უსვამ. ერთია მიმღებლობა, მაგრამ მიმღებლობაში ისინი გულისხმობენ საზოგადოებას და განსაკუთრებით ახალგაზრდობას თავს მოვახვიოთ ჩვენთვის მიუღებელი ცხოვრების წესი. ეს არის ყველაზე გავრცელებული მეთოდი. დიახ, გავრცელებული მეთოდი და სწორედ ეს არის, დავუშვათ მე ვიმყოფები პარიზში და საქართველოში რა ხდება არ ვიცი. იმიტომ რომ ამას მასმედია არ აშუქებს. მათთვის ეს ესე იგი როგორ ჩანს თავს არ დამცემია ეს რეალობა და ყოველი დეზინფორმაცია, ყოველი საინფორმაციო ომი სიცრუეზე დგას. აი სწორედ ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი და იოლად იშიფრება ყოველივე, თუ ამას განვიხილავთ ჩვენ აპოკალიფსის ჭრილში. ყოველივე დემოკრატიული ამოყირავდება. რა გაგებით იცით? არავინ ფიქრობს, რომ დემოკრატიული პრინციპების წინააღმდეგ ვართ, მაგრამ ნახეთ რა ხდება, რომ სრულ თავისუფლება, ფსევდო თავისუფლების ტირაჟირება და პროპაგანდირება ეს არის ყველაზე დიდი დეზინფორმაციული ომი, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ასე იგი არსებობს სიტყვის თავისუფლება და ყველანაირ ზღვას გადადიან და გამოხატვის თავისუფლება, სადაც შეგიძლია შენ
პირადული შეურაცხყოფა მიაყენო ადამიანს, სადაც შეგიძლია ცილი დასწამო და პასუხს არავინ მოგთხოვს. კარგია რომ დღეს სახელმწიფო ფიქრობს იმაზე, რომ ცილის წამების შესახებ კანონი შემოიღოს, ფიქრობ რომ ჰეროდეს ნაწილობრივ მაინც ესე იგი შეეზღუდება მისი ესე ვთქვათ უფლებამოსილება არა, ესე იგი ვერ იტყვის ისეთ სიცრუეს, რაზეც იგი დაისჯება. მამაბიძინა, დეზინფორმაციულ ომს არ ყავს ერთი გენერალი, რომლის დამარცხებითაც ეს პრობლემა მოგვარდება. ბევრი სხვადასხვა ჯგუფები მუშაობენ იმაზე, რომ არ მარტო საქართველოში, მაგრამ ჩვენ რეალობაზე ვსაუბრობთ ახლა, საზოგადოება იყოს ასე თუ ისე დეზინფორმირებული. თქვენ როგორ მიგაჩნიეთ ამ პრობლემის მოგვარების გზები? ადამიანი, რომელიც ტელევიზიით მუდმივად ხედავს იმას, რაც უნდა რომ ტელევიზიის ხელმძღვანელობამ გააგებინოს, სად უნდა ეძებოს მან რეალური ამბავი ამ ყველაფრისა, რაც ხდება. სიმართლე სად უნდა მოძებნოს? როცა ტელევიზიით, ინტერნეტით, ნებისმიერი საინფორმაციო საშუალებით მხოლოდ დეზინფორმაცია ვრცელდება. მე მინდა ერთი რამ გავუსვა ხაზი და წყალგამყოფი გავავლო. მე არ ვეხები იმ დეზინფორმაციას, რაც სახელმწიფოებს შორის ურთიერთობას ზაბავს. მე ვეხები იმ დეზინფორმაციას, რომელიც უშუალოდ აისახება თითეული პიროვნების ესე იგი ცნობიერებაზე და იგი უფლის სავალი გზიდან გადაყავს. მე როგორც სასულიერო ამაზე ვამახვილებ ყურადღებას, სწორედ ის, რომ დღეს დეზინფორმაციის ასპარეზი არის ჩვენი გული და გონება და ყველაზე მოწყვლადი საზოგადოების ნაწილი ჩვენი ახალგაზრდობა. მათ სურთ, რომ ცრუ ღირებულებებით, ესე იგი ცრუ თავისუფლებით და ფსევდო ლიბერალური წარმოდგენებით დაბინდონ ჩვენი ახალგაზრდების გონება. გამოსავალი რა არის? ფიქრობ რომ და ვარაუდობ რომ სახელმწიფო ნაკლებად გააკონტროლებს ამას, მოგესაგებია თუ დაუშვებს კანონს, რომელიც ცილის წამება შეწყვეტს, მაგრამ როგორც იტყვიან ენაძვალი არ აქვს, მაგრამ მხოლოდ ეკლესიურად მოაზროვნე ადამიანს შეუძლია გაარჩიოს თეთრი და შავი. გაარჩიოს ჰეროდესეული სული ქრისტესმერის სულისაგან და გაარჩიოს უფლისკენ სავალი გზა. ამიტომაც ბრძანებს უფალი ერთგან ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღმრთისასა და სიმართლესა მისა. ანუ ღვთის სიმართლე, როდესაც ადამიანი ეძიებს ღვთის სიმართლებს და მან იცის ღვთის სიმართლე, იგი ძალიან მარტივად შეიძლება ღიმილითაც კი უყურებს დეზინფორმაციას, რომელიც მოდის და სამწუხაროდ ეს დეზინფორმაცია ვრცელდება საინფორმაციო საშუალებები და ამაში აქტიურად არის ჩართული ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, მე არაერთის მithქვავს, რომელიც საქართველოს კეთილდღეობისთვის გულში ჯიხს ირტყავს და პასუხისმგებლობა ქართველი ხალხის მიმართ არ აქვს. აქვს პასუხისმგებლობა იმ ადამიანებს მიმართ, ვინც აფინანსებენ. არანაირი პასუხისმგებლობა არ აქვს გაამჟღავნონ თავიანთი ფინანსური, ესე იგი, როგორ ფინანსდებიან ის ფინანსები, ამაზე არ აქვს არანაირი კანონი და ვალდებულება. ეს არის ადამიანის მიერ მოფიქრებული საოცარი ორგანიზაცია, რომელიც ნამდვილად კარგია, მაგრამ არ ისეთი ფორმით, როგორიც დღეს ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია არის, რომელიც ესე იგი აკეთებენ ტირაჟირებას სრულ თავისუფლების და ფსევდოლიბერალური პრინციპების, რომელიც ჩვენთვის ყოველად მიუღებელია. რამდენად საშიშია მამა ესეთ პირობებში ცხოვრება? დიახ, ძალიან საშიშია. იცით, ჩვენ საუბრობთ, მინდა ესე შედარება გავაკეთო, რომ სახელმწიფო ზრუნავს, რომ ჰაერ იყოს სუფთა და თბილისი, როგორც აღმოჩნდა ევროპაში, დაბიძურებული ქალაქების სამეულში შედის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ იყოს ხმაურის ფონი მაღალი, რადიაცია და შემდეგ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის სულიერი და კულტურული გარემო, რომელიც უნდა იყოს სუფთა და ბავშვი არ უნდა მოხდეს დეზინფორმაციის ხვერპლი. აი კიდევ ერთხელ იმ ფრაზას გავიმეორებ, დღეს სკოლებში ცდილობენ, რომ ისაუბრონ მიმღებლობაზე, აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ადამიანს აქვს განსხვავებული კარისფერი, დაუშვათ თუნდაც მოსაზრებები, მაგრამ ერთმა სოციალურმა ჯგუფმა, გარკვეულმა ჯგუფმა, თუნდაც ისინი ჩვენ ჩავთვალოთ, ესე იგი, ყველაზე მოწყვლად ჯგუფად, როგორც თვლიან რატომღაც LGBT-ებს, ამ დროს უდიდესი თანხები იხარჯება მათთვის და უბრალოდ მათთვის არ იხარჯება, ვიღაცები ჯიბეებს ისკელებენ, ისე როგორც როდესაც მაცხოვრეს ჯვარსმისას ბრბო ყვიროდა ბარაბას,
ნაცვლად ქრისტესი და მათ ბარაბას ინტერესები კი არ აინტერესებდათ, საკუთარი ესე იგი ინტერესები გამოყავდათ წინა პლანზე, ზუსტად ასე ხდება აქაც და სწორედ ეს არის ისიც, რომ როდესაც დეზინფორმაცია ხდება, როდესაც საინფორმაციო ომი და ის ემყარება სიცრუეს, სიყალბეს, ცილის წამებას. ეს არის საშიში მოვლენა და მე გავიხსენებ ერთ-ერთ საოცარ ფრაზას, რომელიც საშობაო ეპისტოლეში გაჟღერა მისმა უმწმინდესობა, მე წავიკითხავ. დღეს ადამიანები აღარ ერიდებიან სხვისი დამცირების მიზნით მათ უსაფუძვლო შეურაცხყოფას. სიცრუე და ბილწსიტყვაობა ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. გახშირდა ტყუილის ყველაზე მძიმე ფორმაც, გაცნობიერებული, შეგნებული სიცრუე, ცილის წამება, რომელიც ზოგჯერ სიმართლის სახელით ვირტუოზულად ისე არის შებურვილი, რომ მსმენელს თავდაპირველად მაინც შეცდომაში შეიყვანს. მე ერთი კონკრეტული მაგალითი მოვიყვანო, რომელიც მე თავს გადამხდა, ადვოკატს მეგონა რომ 60 წელს რო გადავცილდი, ცოტა მეტ გამოცდილებას შევიძენდი სიცრუესთან ბრძოლაში, მაგრამ ეს ისე არ აღმოჩნდა, ესე იგი შუა იანვარში სიონის საკათედრო ტაძარში შეიკრიბა 200-ზე მეტი სასულიერო პირი. სიონის ტაძარი იყო სავსე მომლოცველებით და ჩატარდა სამადლობელი პარაკლისი სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის 51 წლის თავის, ასე იგი, მადლობა შევწირეთ უფალსო, 41 წელია საჩეტრობელია ჩვენი უწმინდესი ჩვენი ეკლესიის, როდი 61 წელი არის ღვთისმსახურის რანგში და მას შეუსრულდა 86 წელი და მე დამევალა ჟურნალისტებთან ამაზე საუბარი. დაახლოებით 1-3 წუთი ვისაუბრე ამ თემაზე და მე სასხასშორისო დამისვეს კითხვა ტომოსთან დაკავშირებით. არ მინდოდა პასუხის გაცემა და მაინც გავიცი, იმიტომ რომ ჩავთვალე რომ თავალ კითხვას პასუხი გავეცი. და აღმოჩნდა რა, ის პირველი კითხვა საერთოდ ამოიღეს და ტომოსზე რაც ვილაპარაკეს გაუშვეს. ანუ მათ აქვს საოცარი ხერხი, ანუ შენ რაც გინდა იმას კი არ ესე იგი გადმოსცემ. მე რო თავიდანვე ტომოსი ჩემთვის იმას ეკითხავ, მე რა თქმა უნდა შევიკავებდი თავს ეს ამაზე ისაუბრებს ვიდა სინოდი ამაზე. ხო, საოცარი ხერხი და კიდევ ერთხელ შევსწირ. ეს არის სწორედ სიცრუე, ცით? ჩემთვის რო თქვა, მამაო, თქვენ კი შეგეკითხებით ეხლა რატო შეიკრიბეთ? ამ დროს სიცრუე რა შეეცით? ესე იგი დაახლოებით 1000-მდე ადამიანი შეიკრიბა. მე მსვლელობა გადაინაცვლა საპატრიარქოში, ჩვენ პატრიარქს მივულოცეთ ეს მოგვეფერა პატრიარქი დაგულოცა და ეს ყველაფერი მიიჩქმალა. გარაფერი არ მოხდა სიონში, გარდა იმისა, რომ მამა ბიზნეს კითხეს ტომოსთან დაკავშირებით და რამდენიმე მოძღვარს. ეს არის სწორედ დეზინფორმაცია, რომ რეალურად რა ხდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ვარ დაუშვათ ინგლისში და სტუდენტი ვარ და სწავლობ და რა ხდება საქართველოში. თურმე გამოდის მოძღვარი და ტომოსზე საუბრობს. განა არ უნდა ისაუბროს, ეხაც უნდა ისაუბროს და მე დასამალი არაფერი მაქვს, მე ვთქვი ის, რომ არსებობს ეს ეკლესიაში დიპტიხის, ეკლესიო დიპტიხი, რომ ესე იგი ალექსანდრიის, ანტიოქიის, იერუსალიმის ეკლესიები დააფიქსირებენ თავენთას და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, საქართველოს ეკლესია თავის მნიშვნელოვან აზრს დააფიქსირებს ამ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით. აი როდესაც ხშირად ახსენებთ ხოლმე თქვენ არასამთავრობოებს და იმას რომ ადამიანები საუბრობენ ხშირად უფლებებზე და ნაკლებად მოვალეობებზე. თუ კი უფლებებზე ვსაუბრობთ, მაშინ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამ საზოგადოებაში ბავშვებსაც აქვთ თავისი უფლებები. სხვა შორის ამას წინათ ერთ-ერთი საინტერესო ადამიანი წერდა და დამაფიქრა მეც, მოგეთ საბავშვო მწერალია ეს ქალბატონი, რომ ვინმეს თუ გვიფიქრია, აი სატელევიზიო სივრცეში რა დრო ეთმობა ბავშვებს. აი ფაქტობრივად მართლა რომ დაფიქრდე. გაჩნია არხს. ხო. აი როცა ვსაუბრობთ დეზინფორმაციაზე, რამდენად არის თქვა აი მოწყვლადი ჯგუფი ბავშვები, იმიტომ რომ მათაც მიუწვდებათ ხელი სხვადასხვა ინფორმაციაზე და რამდენად მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მათი უფლებებიც გავითვალისწინოთ და ვიფიქროთ მათზეც. აი რჩება შთაბეჭდილება რომ დღეს ბევრი ადამიანისთვის ყურადღება ნებისმიერ ფასად. ანუ აი შეუძლია ყველაფერი გააკეთოს იმის გამო, რომ ის გახდეს თქვათ იგივე პოპულარული, მას რაღაცა დაქირავებულმა ჯგუფებმა დაუწერონ კომენტარები და ასე შემდეგ. აი ამაზე რა სიტყვით, რამდენად ბავშვები ანუ განათლებული ადამიანი მარტივად განასხვავებს ინფორმაციასა და დეზინფორმაციას. განათლებულიც არ გონიერი უბრალოდ თქვათ, მაგრამ ხო, ესე ვთქვათ, მაგრამ ადამიანი. ხო, აი ბავშვებს ძალიან უჭირთ.
ბავშვებს უნდა დავეხმაროთ ჩვენ. ვინ? პირველ ყოვლისა თუ თვითონ დასახმარებლები ვართ? ხო. ზოგადად ცემ კითხვას პასუხს. ეს არის ოჯახის მოვალეობა და ვალდებულება. ეს არის ასევე სკოლის ვალდებულება და ყველაზე მთავარი სახელმწიფოს ვალდებულება. მაგალითად, ესე იგი, მე შევეხები ამ ძიმე თემას 2013 წელს, როდესაც გადაწყვიტეს პირველი სკოლის წინ. მაშინ, როდესაც სკოლის გამოსაშვების აღამო იყო და სკოლას ამთავრებდნენ ბავშვები, გადაწყვიტეს LGBT ჯგუფს მოეწყოთ თავიანთი ბალმასკარადი. ისმის კითხვა, რამდენად დასაშვებია ასეთი რამ? მათ ხო სურთ თავიანთი პლაკატებით, რომ აი გახდი ჩემნაირი, გაფერადდი, ესეთი მოწოდებები, ანუ ეს არის პირდაპირ ზეწოლა. აქ ესე იგი ძალიან ადვილი გამოსაცნობია გელი, რომელიც სხვის ქურქში არის გახვეული და რა მიმხიბლობაზეა საუბარი, ვისაც თავს მოხვევაზეა საუბარი. მაგალითად, რატომ არაფერს საუბრობენ წამყვანი მასმედიის საშუალებები 2018 წელს საგარეჯოში მომხდარი ბავშვთა ბანაკში ერთ-ერთ ინციდენტზე, როდესაც მე-11 კლასის ბავშვებს ესე იგი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია უკითხავდა ლექციებს დიდი ბოდიში საზოგადოების წინაშე, ბიჭების ყველა წინაშე, რომ ბიჭებმაო თქვენო ფეხები უნდა გაიპარსოთო. ეხლა არის თანამედროვე საზოგადოების მოთხოვნა ესეთია, რომ თქვენ უნდა ესე იგი პროგრესულები გახდეთო და მე მშობელს არ მეკითხებია, მე ასე მინდა აღზარდო, რომ ბიჭმა ესე იგი ფეხები გაიპარსოს, მაგრამ ეს არის სწორედ იცით, არა მიმღებლობა, არამედ თავს მოხვევა. აბა სად არის საჩემოკრის ბუკიდან აღარა? იმ მშობლებმა აიომაღლეს ხმა და გაიძურცა ის წარმომადგენელი იქიდან და ყველანაირად მიჭკვალეს ეს რომ არსად ყოფილიყო, იმიტომ რომ ვაი მე ესე იგი აღარ დააფინანსებენ ვიღაცები. პირიქით, თუ შემთხვევით მამაბიძინას ერთი სიტყვა წამოწდა, ამაზე ააგებენ მთელი ეკლესიის სახეს. რა თქმა უნდა, მე ცოდვილი ვარ და შენდობას ვითხოვა ამის გამო, მაგრამ ეკლესიას ყავს არაერთი, ასობით და ათასობით ღირსეული წარმომადგენელი, ასე რომ მასზე არ საუბრობენ. ცით აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ხშირად მithქვია მასმედიის წარმომადგენლებისთვის, თქვენ მზეზე ლაქებს ეცებთ. იდეალური მხოლოდ უფალია. ეხლა მე თუ რამე შემეშალა, ამის ნიველირება უნდა მოხდეს. და სწორედ ეს არის დეზინფორმაცია, როცა შენ რეალობას მალავ და საზოგადოებას ასწავლი ინფორმაციას, რაც შენი ობიექტივით დაინახე. ეხლა ეს არის მნიშვნელოვანი. დეზინფორმაციის ერთ-ერთი სახე რაში მდგომარეობს, ისეთ ჩემთან მოვიდა ერთ-ერთი ტელევიზიის არ დავასახელებ, სახელი და გვასან ტელევიზიას აღმადგენელი და თქვენ იცით როგორი აჟიოტაჟი იყო ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩავაყალიბე სამ პუნქტად, წინასწარ რა თქმა უნდა მოემზადე, ჩემი აზრით სწორი პოზიცია ჩამოაყალიბე. მათ არ მოეწონათ ეს. რადგან იქ მე ბავშვად დიდი ბოდიში უშუალო სიტყვა არ მithქვამს, თორემ ამ წუთში გაუშვებდნენ, არ მithქვამს ისეთი რაც შორდება ეკლესიის სწავლებას, არ მithქვამს ის რაც საზოგადოებას გააღიზიანებდა, რახან ნახეს რომ ეს დაალაგებული აზრები იყო, არ გაუშვეს, მათ არ აინტერესებთ ეს, მათ აინტერესებთ დაინახონ მხოლოდ ნეგატიური. აი ეს არის დეზინფორმაცია. მამაბიძინა, აი ამ ფონზე როცა ჩვენ რაღაცა შიდა დეზინფორმაციაზე ვსაუბრობთ, კიდე არსებობს გარე ფაქტორები. აი მაგალითად სადემონსტრაციოდ ალბათ ყველაზე კარგად გამოდგება ეს მაგალითი, როდესაც აი ფიზიკურად იბომბებოდა, ვთქვათ, 2008 წელს საქართველოს გარკვეული ნაწილი. არანაკლები ომი მიმდინარეობდა, ვთქვათ, დეზინფორმაციის კუთხით სოციალურ ქსელში და არა მარტო სოციალურ ქსელში. იგივე ვთქვათ, სპეციალისტებთან გვისაუბრია ამ გადაცემაში, რა ვითარებაა ვთქვათ აფხაზეთთან დაკავშირებით, როგორ ვრცელდება პირდაპირ იბეჭდება წიგნები, რომლითაც სკოლაში ასწავლიან მოსწავლეებს და სრულიად გადაგვარებული ასე ვთქვათ და ცრუ ისტორია დაიწერა აფხაზეთთან და საქართველოსთან დაკავშირებით, ან ქართველებთან და აფხაზებთან დაკავშირებით და კიდევ ბევრი მაგალითის ჩამოთვლა შეიძლება. აი ამ ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ვთქვათ საერთო მტრის წინააღმდეგ მოქმედება და არა მხოლოდ რეაქცია. და ვთქვათ აი ჩვენი მხრიდანაც ხდებოდეს დასაბუთებული, ანუ სპეციალისტების რო ვთქვათ, ისტორიკოსმა კომპეტენტური პასუხი გასცეს, ვთქვათ, ფილოლოგმა კომპეტენტური და ასე შემდეგ. აი ამის შესახებ რა სიტყვით? რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ჩართულობაც ამ ბრძოლაში?
ჩვენ საინფორმაციო ომის არეალი გავაფართოვეთ ახლა საინფორმაციო ომის სხვადასხვა სექტორისაგან შეესაბამება მათ შორის იმ დეზინფორმაციისაგან თუნდაც ის რომ ჩვენი ჩრდილოელი მეზობელის პირველმა პირმა 2008 წელს გამოაცხადა რომ თურმე 2000 ქალი და ბავშვი მოკლეს ქართველმა ბოემიკებმა. რა თქმა უნდა ის აბსოლუტურად დიდი სიცრუე, მაგრამ ამან გამოიწვია ტალღა, რეაქცია ძალიან უარყოფითი, თავის მიზანს მიაღწია. ეხლა ჩვენ ამ თემებს ვერ შევეხებით, მაგრამ ის რაც ეხება აფხაზეთის თემას, ეხება და იქ სულიერ კვალს ჩვენს და საძირკველს, ამის ეს ნამდვილად ძალზე მნიშვნელოვანი. იცით რა შესაქმე რომ საინფორმაციო ომი ეს არის ძალადობის ერთი ფორმა, იგი სიცრუეზე დგას, სილის წამებაზე დგას, მაგრამ მის უკან დიდი ფინანსებია. აი სწორედ ჩვენ ვიცით რომ ერთ-ერთ არ მინდა დავკონკრეტდე ცნობილ ენციკლოპედიაში არაერთი ქართული ძეგლი უცხოენონ ქართულ ძეგლად არის წარმოჩენილი, თუნდაც უმფურად. არაერთი ტოპონიმი არის ესე იგი შეცვლილი და თქვენ რომ აცხადებდით დღემდე დღეს აფხაზეთის ტოპონიმიკაზე იქნება საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია ესა არის შეცვლილი ანუ ისტორიის შესვლა უნდა რა თქმა უნდა ეს დეზინფორმაცია ცხადია ეს მოქმედებს ეს არის ისტორიის წაშლა და ის რომ და მათ უნდათ წარმოაჩინონ რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო არასდროს არ ყოფილა საქართველოს ძირითადი ტერიტორია. ეს მეთოდი ძველი არის, თუმცა ჩვენგან რა თქმა უნდა ძალისხმევა არის საჭირო როგორც ისტორიკოსების, ისე თეოლოგების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა ჩვენი საუბარი ერთ-ერთი ძალიან სასიამოვნო თემით დავასრულო, რომ შარშან ჩატარდა თბილისში მისი უწმინდესობის მონაწილეობით ესე იგი რეგისტრომბოლოში დიდი კონფერენცია რომელიც მიეძღვნა ცხედას ახალ იერუსალიმს კვარც და ამ შემდეგ კარგი იქნება ერთი გადაცემა თუ ამას მიეძღვება ჩვენ ქართველები ხანდახან ვერ ვაცნობიერებთ საცხოვრობთ ანუ რა საგანძურის სულიერი საგანძურის მფლობელი ვართ და რა პასუხისმგებლობა გაქვს ჩვენ რა რეალობაში ვართ რომ იმ ქალაქში სადაც აწამეს ქრისტე და უარყვეს ქრისტე და მეორე ქალაქი რომელმაც მიიღო ქრისტე სადაც დაევანა კვართმა და პირველი მოწამე სიდონიას დედა გახლდათ პირველ მოწამე ამაზეც რომ ვისაუბროთ საზოგადოებას კიდევ უფრო სულად გავაცნოთ რადგან ჩვენ ვიცოდეთ რომ გვაქვს ძალიან ესე იგი ძლიერი სულიერი საძირკველი და ასევე კულტურული საძირკველი რომელზეც როგორც ჩვენი უწმიდესი და ინტერესი გვეუბნება დგას ქართული იდეაც ეს არის ჩვენი სულიერება და ჩვენი კულტურა მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს პირდაპირ ეთერში საუბრობდა წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია. და 9 საათიანი ლოცვის დრო ერთსულოვნების ეთერში მომდევნო სტუმრის დაგიბრუნდებით ამთავრებისთანავე დაგვალოდეთ. დროებით. ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ O
შენითა და მრავლითა მოწყალებითა შეინთა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძალიან საინტერესო სტუმრიც დაგიბრუნდით. ეს გახლავთ ბატონი ზაზა კრაწაშვილი, კინეზიოლოგი, საქართველოში პირველი კინეზიოლოგიური სკოლის დამფუძნებელი და ასევე კლინიკა მალა მედის დამფუძნებელი. დილომშვიდობისა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენც პირველად გვესმის ეს მიმდინარეობა მედიცინის და სავარაუდოდ შეიძლება ჩვენმა ტელემოყურებელმა ყველამ არ იცოდეს, რას ნიშნავს კინეზიოლოგი, ამიტომ მოდით თავიდან ამ ტერმინის
განმარტებით დავიწყოთ. ეს არის მედიცინის მიმდინარეობა, რომელიც შეისწავლის ადამიანის მოძრაობას, ხო? დიახ. მოდით თქვენ უფრო დაწვრილებით აღვხსენით რა. კინეზის ლათინურად არის მოძრაობა, ლოგია მეცნიერება, აქედან გამომდინარე მოძრაობის მეცნიერება, პირდაპირ და მოკლედ ასე ითქმება და კინეზიოლოგიის მთავარი არსი ზუსტად სადიაგნოსტიკო იმაშია, რომ ადამიანი უნდა შეისწავლო ჯდომის, დგომის, წოლის და მოძრაობის პროცესში. ჩვენ ხა ცოტა მე შეგვისწავლეთ თუ არა, როგორ მოძრაობდით, რო შევხვდით ერთმანეთს. თუ ეს თვითონ პროცესია. პროცესში უნდა. ანუ მხოლოდ ჟესტებზე არ არის საუბარი. არა, ტესტირებით კეთდება ეს რასაკვირველია, ვირჩევთ საინდიკატორო კუნთები გვაქვს ორგანიზმში, რომლის საშუალებითაც ვსინჯავთ მის ძალას. ჯდომის დროს როგორია ძალა, შეიძლება იწვეს ადამიანი და ხელში იდეალური ძალა ქონდეს, მაგრამ როდესაც დაждდება ხელში ძალა ეკარგება, ამ ფეხზე დადგება, ძალა ეკარგება. სიარულის პროცესში ნაბიჯის ტანდემი ქვია, ანუ ვაყენებთ ისეთ პოზაში, რომ დგას ადამიანი, თითქოს დადის. ანუ ერთ ფეხი წინა აქვს, მეორე ხელი. წინ და აქედან გამომდინარე ტესტავთ. რა ცუდია, რომ ჩვენი სტუდია არ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გავესინჯოთ გიორგი მედაშენ და ვნახოთ როგორი მდგომარეობა გვაქვს. ეს ეთერს მიღმა შეგვიძლია. თუმცა მანამდე საინტერესოა, ჩვენთან რამდენად პოპულარულია ეს დარგი და აი ძირითადად რა სეგმენტს აქვს მოთხოვნა, ანუ ხშირად მოგმართავენ ადამიანები? რასაკვირველია, ჩვეულებრივად მოგმართავენ თითქმის ყველა საყრდენმა მოძრაობელი პათოლოგიებით. ეს არის მაგალითად ხერხემლის პრობლემები, სახსრების პრობლემები, კუნთოვანი პრობლემები, ორგანოების პრობლემები. არა მარტო კუნთების და ხერხემლის, არამედ ორგანოებისაც. კუნთები თვითონ ასოცირებულია ჯგუფი კუნთების ორგანოებთან. ორგანოების და კუნთების უერთმანეთოდ ყოფნა შეუძლებელი. ის რომ ადამიანი კაი დაკუნთულია, არ ნიშნავს იმას, რომ კუნთები ჯანმრთელია. რასაკვირველია, არ ნიშნავს არანაირად. საინტერესო მკურნალობის მეთოდები, თქვათ, როგორ ხდება, რა პროცესია, თუ ეს ინდივიდუალურია, თქვათ, გააჩნია, პაციენტი შეიძლება უწოდოთ თქვენთან? კი, რასაკვირველია, პაციენტია, ჩვეულებრივ მკურნალობთ, ანუ კინეზიოლოგია მოიცავს ზოგადად თვითონ თავის საკუთარი მეთოდები აქვს მკურნალობის. პლუს ამას კიდევ არის რეფლექსოთერაპია, ფიზიოთერაპია, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ დიაგნოზზე კინეზიოლოგიურად როგორ მივალთ, მე ვნიშნავთ უკვე მკურნალობას. მაგრამ გასწორება ტანდემის, ანუ სკოლიოზიანები მაგალითად, რომ მოდიან, ხო, იქ ფიზიოთერაპია და რეფლექსოთერაპია ნაკლებად გვჭირდება, ძირითადად უფრო კინეზიოლოგიურად მკურნალობთ, ხო. ერთ-ერთი ყველაზე უფრო რთული ის არის სხვათა შორის. რთული კი არა, ხშირი დაავადება. რას? დისკის თიაქარი, დისკის. ხო, აი ეს მაყურებლის თხოვნით სამ შეკითხვა საინტერესებთ. თიაქართან დაკავშირებული პრობლემები რამდენად არის ამ მეთოდით გამოსწორებადი? გამოსწორებადია პირდაპირ იმდენად, რამდენადაც კუნთების დისბალანსი იწვევს ხერხემალში თიაქარს. თუ ხერხემლის ორივე მხარეს მოგეხსენებათ არის თანაბარი კუნთები, ანუ იდენტური კუნთებია მარჯვენა მხარეს, მარცხენა მხარეს. როდესაც სამხარეს კუნთები ძლიერია და მეორე მხარეს სუსტდება, აქ უკვე ხდება მალების სამხარეს შევიწროება და დისკის მეორე მხარეს გასვლა. და როდესაც დისკი უკვე გამოსულია, ამ შემთხვევაში საკმარისია კუნთები გაასწორო და თანაბარი ძალა შექმნა იმ ადგილას, სადაც თიაქარია, ის უკან იწევს. თავისთავად თიაქარი პრობლემა არ არის, თუ არაფერს არ აწვება. ხშირ შემთხვევაში მათ ძალიან დიდი ტკივილები აქვთ ხოლმე. როდესაც თიაქარი ნერვულ ფესვზეზის, კი ბატონო, მაგრამ თვითონ თიაქარი არაფერ პრობლემას არ წარმოადგენს. თუ არ აწვევა რამეს. და რითი განსხვავდება მაგალითად თქვენი მკურნალობა სპორტდარბაზში ვარჯიშისგან? ისიც კუნთებს ამაგრებს და თქვენი მიდგომა კუნთებს ამაგრებს. რა არის სხვაობა? ვარჯიში სხვაობა ის არის, რომ როდესაც ჩვენ გვტკივა, ტკივილის ფენომენი არის ის, რომ ადამიანის ორგანიზმი განგაშს თავს ტკივილის სახით, რომ მას უჭირს და სადღაც დახმარება ჭირდება, მაგრამ სადაც ტკივა, იქ პრობლემა არასოდეს არ არის. თუ ისევ და ისევ ხას გაუსმევ არ არის მაგალითად მიოზიტი, ანუ კუნთის ანთება. დანარჩენ შემთხვევებში სადღაც გათიშულია კუნთი, არ მუშაობს, იმის გამო რომ არ ვიყენებთ ორგანიზმი თიშავს ამ კუნთს, იმიტომ რომ არ ვხმარობთ. აქედან გამომდინარე მასთან არსებული ანტაგონისტი კუნთები, ანუ რომელიც ეხმარება ან საპირისპიროდ მუშაობს
ისინი იჭიმებიან და მის თავზე იღებენ მის მუშაობას და აქედან ხდება მერე ტკივილი. უნდა იპოვო გამოთვლი კუნთი სად არის, იმას ჩართავ და ის ავტომატურ რეჟიმში ტკივილი გადის. თქვენ ამას პოულობთ. ძალიან ნადვილი. საინტერესოა თუ არსებობს და ალბათ არსებობს და რამდენად დიდი კავშირია კუნთებსა და შინაგან ორგანოებს შორის. პირდაპირ კავშირი აქვს, ანუ მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ კუჭისთან ასოცირებული კუნთები არის მკერდის დიდი კუნთები. თუ კი მკერდის დიდი კუნთები კუჭს უჭირს, მკერდის დიდი კუნთებს უჭირს, ამიტომ ვარჯიში ასეთ შემთხვევაში არაფრის მომცემი არ არის, თუ კუჭი წყობაში არ მოიყვანე. კუჭს ბევრი პრობლემები შეიძლება ქონდეს, ამიტომ ჯერ დიაგნოსტურად უნდა მიხვიდე იქამდე რა პრობლემაა, კუჭი გაანთავისუფლო ამ პრობლემისგან და მკერდის კუნთები მერე ავტომატურ რეჟიმში თქვენთან როდესაც მოდის ადამიანი მაგალითად კისრის ტკივილით. კი ბატონო. ხშირ შემთხვევაში ჩვენ მაგალითად პროფესიული ამბავია. ვინც ხშირად ზის, ან ვისაც ფეხზე დიდხანს დგომა უწევს, მათ ხშირად აქვთ ხოლმე ეს ხერხემლის პრობლემები. აი როგორ იწყებთ მკურნალობას? ჯერ ორგანოებს იკვლევთ და იმის მიხედვით ხსებით თუ ჯდომით გამოწვეული კისრის პრობლემები ძირითადად საჯდომი ორგანოდან იწყება, ანუ დუნდულებიდან. კუნთებიდან. დუნდულოვანი კუნთები, კი. როდესაც სად არა პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ როდესაც დუნდულოს კუნთები ითიშება ნუ გეშინია, შენ ხშირად არ ზიხარ, ამიტომ ეს პრობლემა შენთან არ იქნება. კისერში პრობლემა იქნება ამის გამო, იმიტომ რომ წელი და კისერი არის პირდაპირ პროპორციულ დამოკიდებულებაში. და აი ბავშვებს მაგალითად თქვენ შეგიძლიათ რაიმე რჩევები მისცეთ ბავშვებს, რომ სწორად გაიზარდრონ, ასე ვთქვათ, ხერხემალი ჩამოუყალიბდეთ მათ სწორი. აი რაიმე ვარჯიშები თუ გააქვთ ან კი ბატონო, კინეზიოლოგიური ვარჯიშები ძალიან ადვილია, არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს, მარტივი ვარჯიშებია, ძალიან ადვილი შესასრულებელი. და ყველა ადამიანსაც მაპატია გიორგი, ყველა ადამიანისთვის ინდივიდუალურია ეს. ყველა ადამიანისთვის ინდივიდუალურად ირჩევა რასაკვირველი, ახლა თუ მუხლის ტკივა კისრის ვარჯიშს რატო დაუნიშნავთ. აქედან გამომდინარე იმ კუნთების ვარჯიში ინიშნება, რომელიც მუხლთან ასოცირებულია ამ შემთხვევაში. ბატონ ზაზა, თქვენც და სხვა მედიცინის სფეროს წარმომადგენლებიც თანხმდებით ალბათ იმაზე, რომ აი ბოლო დროს ძალიან ბევრი ადამიანი, რაოდენობრივად ბევრი უჩივის, თქვათ მუდმივ დაძაბულობას, სტრესს, დეპრესიას, ნევროზს. შესაძლებელია ამ მეთოდით იგივე მაგალითად ნევროზის მკურნალობაც. ის რომ ჯანსაღი სხეული, თქვათ უძველესი გამონათქვამი ჯანსაღ სხეულში არის ჯანსაღი სული. ეს ჩვენ ხომ თქვათ შევდგებით ამისგან არა, არ ვარ ხო ბოლომდე არ არის მასე, მაგრამ მე შემთხვევაში ასეა. იცით რაშია საქმე? უბრალოდ, როდესაც ორგანიზმს ვიკვლევთ და დაუშვათ არის პრობლემა ორგანიზმში, ეს ორგანოშია, კუნთშია, თუ ნერვულ სისტემაში მნიშვნელობა არ აქვს. სამი რამ არის მთავარი ორგანიზმისთვის, ეს არის ენერგეტიკა უნდა იყოს იდეალურ მდგომარეობაში, აუცილებლად ფსიქოემოციური ბალანსი უნდა იყოს წონასწორობაში და ბიოქიმიური რეაქციები ორგანიზმში სწორად უნდა მიმდინარეობდეს. როდესაც ეს სამი პრობლემა, ამ სამ თემაში პრობლემა არ არსებობს, მაშინ ორგანიზმი ადამიანის იდეალურად გრძნობს თავს. არსებობს ესეთი ადამიანი, რომ ამ სამიდან არც ერთი პრობლემა არ აქვს. თუმცა, აი ბოლო პერიოდში შემხვდა რამდენიმე პაციენტი, რომელსაც ფსიქოემოციური ბალანსი და ენერგეტიკული ბალანსი იმდენად იდეალური ჰქონდა, ასაკიანი ხალხი იყო სხვათა შორის. ძალიან ისეთი გაუცებულები დავრჩით. ბატონ ზაზა, თქვათ აი კურნალობის პროცესი როდესაც სრულდება და ვაღწევთ სასურველ შედეგს. მუდმივად მოითხოვს ორგანიზმი რომ იყოს ტონუსში და ფორმაში, ანუ ეს ინდივიდუალურადაც შეუძლია უკვე დედამიწა რო გაჩერდეს, როგორ ფიქრობთ რა მოხდება? ხო, მესმის, ანუ ეს არის მოძრაობა აუცილებელია. მოძრაობის გარეშე არაფერი არ არის შესაძლებელი, სიცოცხლე შეუძლებელია. ზოგადად რო დავიწყოთ ჩვენ ჩასახვა მოძრაობით იწყება, აქედან გამომდინარე ვიდრე სიკვდილამდე მოძრავთ. რაც მეც მოძრავ და სწორად მოძრავთ, უფრო დიდხანს ცოცხლობთ. სწორ მოძრაობაში საინტერესოა, აი სწორი მოძრაობა ასეთია, რომ უნდა, როდესაც მარჯვენა ფეხი მიდის წინ გადადგმის მომენტში.
მარცხენა ხელი უნდა მიდიოდეს წინ, ხელებს როცა ვიქნებ. ეს მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ხელებიც უნდა გამოძრაოთ ფეხებთან ერთად? ავტომატურად უნდა ხდებოდეს ეს ეს ყველაფერი. მოძრაობს ისედაც. ასე დადიხარ შენ რუსუდან, ან მარცხენა ფეხი, ეს მარჯვენა ფეხი. იცი არ დავკვირვები ვარ, რომელ დააკვირდით საინტერესოა. და აუცილებლად ფეხის მოძრაობა, ტერფის მოძრაობა უნდა იყოს ქუსლიცერი. გადაგორება უნდა ხდებოდეს ფეხის. როდესაც პირდაპირ ადგავ ფეხს, ეს უკვე არასწორი. ბატონო ზაზა, ერთი კითხვა მაქვს კიდევ. სამწუხაროდ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც თავიდან კარგად მოძრაობდნენ, მაგრამ შემდეგ მოგეთ იყო საქართველოში, ხო, ესეთი ცუდი დრო, როდესაც სხვადასხვა რაღაცებს ხარშავდნენ, სვავდნენ და დაერღვათ ეს ცენტრალური ნერვული სისტემას. კუნთებიც მოუდუნდათ და ცუდად დადიან. შეხვედრიათ ალბათ თქვენც ესეთი პაციენტებიც, ქუჩაშიც დადიან ხოლმე ახალგაზრდა ბიჭები, რომლებსაც დარღვეული აქვს ეს მოძრაობა. ინერვაცია დამწვარია, მოდი ასე ვთქვათ, უბრალო ენაზე, აი ამ რაღაცების კეთებით, იქ შეუძლებელია რამის გაკეთება, იმიტომ რომ ინფორმაცია რაღაცამ სადღაც ხომ უნდა მიიტანოს. როდესაც გზა აღარ არსებობს ინფორმაციის მისატანი. ესეთი პაციენტები ვერ გამოვლენ მდგომარეობიდან, ასე ვთქვათ. თუ ნერვი გადარჩენილია და მიელინის გარსი არ არის დამწვარი, ამის დიაგნოსტირებაც თქვენთან ხდება? კი, რასაკვირველია. სპორტული ტრავმები და კინეზიოლოგია, ეს მნიშვნელოვანი საკითხია. ვფიქრობ, აი მე მსმენია მაგალითად, რომ აი ამ მეთოდს ხშირად იყენებენ სპორტსმენები. აი რამდენად ეფექტურია. ევროპაში ძალიან პოპულარულია. ხო, ევროპაში პოპულარულია პირადი კინეზიოლოგებიც ყავთ. მათ შორის ცნობილ სპორტსმენებს, ძალიან ცნობილ სპორტსმენებს. ხო, ლაპარაკი. ჩვენთან მოგეხსენებათ მარტო ჩვენ მუშაობთ, სულ რამდენიმე ადამიანი ვართ ამის მცოდნე. აქედან გამომდინარე, კი გვაქვს ურთიერთობა სპორტსმენებთან, ყავს ძალოსნები, ყავს მოკრივეები, ტანმოვარჯიშეები, ცოტა მოჭიდავეებიც მოდიან. ძალიან კარგ შედეგებს იძლევა თვითონ სპორტისთვის არის შექმნილი კინეზიოლოგია ზოგადად, თავიდან ესე დაიწყო. მაგრამ დიდი ისტორია აქვს ბატონო. დიდი ისტორია აქვს. არც ისე დიდი ის არ არის, რა ქვია, არც ისე ძველი თუმცა არა, არის ძველი იმდენად, აქამდე ვიცოდით, რომ გუდხარდი იყო ესეთ პიროვნება ამერიკაში, ვინც შექმნა ეს 40-იან წლებში, მაგრამ აღმოჩნდა ეხლა, რომ მისი სამშობლო ყოფილა შვეიცარიაში და 1880-იან წლებში დაიწყო ანუ უფრო ძველი ყოფილა, ვიდრე ჩვენ ვიცოდით. ბატონ ზაზა, ძალიან საინტერესო თემა, თუმცა სამწუხაროდ დრო აღარ გრჩება, რომ მართლა გაჩნდა ბევრი შეკითხვა. იგივეს გვეუბნება რეჟისორი, მაყურებლის ინტერესი გამოიწვია ამ თემამ. სად შეიძლება ვთქვათ მოგმართონ, ხო, ანუ კონკრეტული კლინიკა სად მდებარეობს, სადაც ამ მეთოდებით ხდება მკურნალობა? ალბათ ტელევიზია დავტოვებ ტელეფონის ნომერს და დარეკავენ და ვიქ. კეთილი. დიდი მადლობა შევახსენოთ ტელემაყურებელს. ზაზა კრაწაშვილი გახდათ კინეზიოლოგი, ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ მედიცინის ამ მიმართულებისა და მკურნალობის მეთოდების შესახებ საუბრობდით. და საფრანგეთში ემიგრირებულ მხატვარს ფელიქს ვარლამიშვილს დაბადებიდან 115 წელი შეუსრულდებოდა. დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაშია გამოფენილი მისი შემოქმედება, უფრო დაწვრილებით ქეთი ვაშაკიძე გვიამბობს. ყველა ჩემს სურათს საქართველოს სიყვარულით ვხატავდი და ამის საფუძველზე შევქმენი საკუთარი მხატვრული სტილი. ეს სიტყვები საფრანგეთში ემიგრირებულ ქართველ მხატვარს ფელიქს ვარლამიშვილს ეკუთვნის. სამშობლოზე შეყვარებულ ხელოვანს 115 წელი შეუსრულდა. მისი ხსოვნის პატივსაცემად მხატვრის ნამუშევრები დიმიტრი შევარდნაძის ეროვნულ გალერეაში გამოიფინა. ექსპოზიციაზე ავტორის 60-ზე მეტი ფერწერული ნამუშევარი საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და კერძო კოლექციებიდან ფართო საზოგადოებისთვის პირველადაა წარმოდგენილი. აქ არის წარმოდგენილი ყველაზე სრულად მხატვარი, რომელსაც შედარებით ნაკლებად იცნობს საზოგადოება, გარდა სპეციალისტების წრეებისა. მის შესახებ ინფორმაცია ფართო საზოგადოებისთვის ნაკლებია, ვინაიდან მხატვარმა ცხოვრების ძირითადი ნაწილი გაატარა ემიგრაციაში და ამიტომ ეროვნული გალერეის დამთვალიერებელი ამ გამოფენით, ყველა თაობის დამთვალიერებელი
ძალზედ კარგად გაიცნობს მხატვარს, რადგან აქ წარმოდგენილია 6,000-ზე მეტი მისი ნამუშევარი, როგორც ეროვნული მუზეუმის კოლექციიდან, ისე კერძო კოლექციებიდან. ფელიქს ვარლამიშვილის იგივე ვარლას შემოქმედება საინტერესოა დღევანდელი საქართველოსთვის, როგორც ქართულ ტრადიციაზე აღმოცენებული ევროპული კულტურული ფენომენი. სამწუხაროდ მისი სახელი წლების განმავლობაში საქართველოში მხოლოდ ხელოვანთა ვიწრო წრისათვის იყო ცნობილი. სასიხარულოა, რომ დღეს მხატვრის შემოქმედება თანდათან აქტუალური ხდება. მის ნამუშევრებს სხვადასხვა აუქციონზე უფრო და უფრო მეტი კოლექციონერი იძენს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ საქართველოს ეკლესიის მეთაურის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის კოლექციაში მხატვრის 3 ნამუშევარი ინახება. ისინი სპეციალურად გამოფენისთვის მუზეუმში გადაიტანეს და დამთვალიერებლისთვის მათი გაცნობა შესაძლებელია. ეს არის მე-20 საუკუნის 20-იან წლებში წასული ემიგრაციაში მხატვარი და მისი დიდი გამოფენა ეხლა მის 115 წლის თავთან დაკავშირებით პირველად ხდება. 1987 წელს იყო გამოფენა ამირანაშვილის სახელობის მუზეუმში, მაგრამ ეს იყო ძალიან პატარა გამოფენა და იქ იყო გამოფენილი მხოლოდ და მხოლოდ მცირე ნაწილი მისი შემოქმედების, რომელიც მისი ანდერძის თანახმად მისმა მეუღლემ უსახსოვრა ეროვნულ მუზეუმს. მას შემდეგ აღარ ყოფილა გამოფენა. ამ მხატვრის ნამუშევრები მსოფლიოშია მიმობნეული და იყიდება საერთაშორისო აუქციონებზე. ამით დაინტერესდა ბევრი ქართველი კოლექციონერი, დაიწყეს შესყიდვა ამ ნამუშევრების და საქართველოშიც ნელ-ნელა საკმაოდ დიდი რაოდენობით ნამუშევრები გაჩნდა. სწორედ ამან მოგცა ჩვენ საშუალება, რომ ეს ყველაფერი შეგვეგროვებინა, გაგვეკეთებინა გამოფენა და ასევე პირველად გამოიცა ალბომი მისი ნამუშევრებით. და ასევე ნამუშევრების გარდა, სხვადასხვა ამ ალბომში შეიძლება ადამიანმა ნახოს ძალიან დიდი ინფორმაცია ამ მხატვრის შესახებ. როგორც უკვე აღნიშნეთ, ფელიქს ვარლამიშვილი მე-20 საუკუნის 20-იან წლებში საფრანგეთში ემიგრირებული ქართველი მხატვარია. დაიბადა ქუთაისში 1903 წელს, დაამთავრა თბილისის სამხატვრო აკადემია. 1928 წელს კი საფრანგეთში გაემგზავრა. მთელი ცხოვრების განმავლობაში აქტიურად მონაწილეობდა იმ პერიოდისთვის ცნობილ გამოფენებსა და სალონებში, როგორც საფრანგეთში, ასევე სხვა მრავალ ქვეყანაში. ქართველი მხატვრის ნამუშევრების გაცნობა დამთვალიერებელს დიმიტრი შევარდნაძის ეროვნულ გალერეაში 24 თებერვლამდე შეიძლება. მშვიდობისა კიდევ ერთხელ გრძელდება გადაცემა და ერთგულ ტელემაყურებელს კარგად მოიხსენება, რომ დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში საღამოს გადის ხოლმე გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომელსაც უძღვება გუგამ გალობლიშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგურთვება და გვეტყვის თუ ვინ იქნება მისი სტუმარი და რა თემაზე ისაუბრებს დღეს იგი გადაცემაში. გუგა, მშვიდობისა. მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათს 24 იანვარს საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში საღამოს 8:30-ზე გავა გადაცემა გვპასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი კონსტანტინე გიორგაძე. ჩვენს ძვირფას მაყურებლებს შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 230 15 15 და დასვან მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე live რეჟიმში შესაძლებლობა აქვთ მოგწერონ მათი კითხვები. გელოდებით, დროებით. დროებით გუგა, წარმატებულ ეთერს გისურვებთ თქვენ და თქვენ სტუმარს. გრძელდება გადაცემა და შეგვიძლია სპორტული თემით განვაგრძოთ ახლა უკვე ეთერი. სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმარს შემოგვიერთდა ბატონი კახა კახიაშვილი, რომელიც გახლავთ ძალოსნობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი და სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი. ბატონო კახი, მშვიდობისა. საინტერესო თემაზე გვიწევს საუბარი. ალბათ ტელემაყურებლების უმრავლესობას მოეხსენება, რომ 31 იანვარს სრულდება ეტაპი მსოფლიოს 2018 წლის საუკეთესო ძალოსნის გამოსავლენად, ხმის მიცემა სრულდება. საქართველომ წარადგინა ლაშა ტალახაძე და აი საინტერესოა, როგორ მიმდინარეობს ეს ხმის მიცემის პროცესი. საკმაოდ ისეთი
მეტოქეები ყავს არა მრავალმილიონიანი ქვეყნის წარმომადგენლები ჩვენ არ ვიცით რა ფონს გავალთ თუმცა მეც ვადევნებ თვალყურს და ვიაქტიუროთ და გავალთ მაინც აქტიურობს ჩვენი საზოგადოებაც აი რა ეტაპზეა ეს ხმის მიცემის პროცედურა და როგორ ფიქრობთ აი რა შანსები გვაქვს ლაშასთვის რომელიც ასე ეამოყება თითოეულ ჩვენგანს და მთელ ქვეყანას გამარჯობა და მოგახსენებთ რომ ტრადიციულად უკვე 90-იან წლებში ჩამოყალიბდა გამოვლენა საუკეთესო ძალოსნისა პლანეტის საუკეთესო ძალოსნებისა ჩვენ სპორტსმენებს არ ქონიათ მიღებული მონაწილეობა, მხოლოდ ლაშა ტალახაძეს ქონდა სამჯერ ეს უკვე მესამედ არის წარდგენილი. მოგახსენებთ, რომ საქართველოს არ წარადგენს სპორტსმენს, ეს წარადგენს საერთაშორისო ფედერაციის ხელმძღვანელობა. გადახედავს საერთაშორისო ფედერაცია. ძალოსნობის იმ მონაცემებიდან გამომდინარე, თუ რა შედეგები დადო იმ წელს, ანუ შარშანდელი წელს ამ შემთხვევაში და წარადგენს საუკეთესოებს. შემდეგ უკვე აძლევს საშუალებას მოსახლეობას ამ შემთხვევაში ჩვენც გვაძლევს საშუალებას და ნებისმიერ სხვა გულშემატკივარს, თუნდაც ლაშას გულშემატკივარს, თუნდაც საქართველოს გულშემატკივარს, რომ მისცეს ქვეყნის წარდგენილ საუკეთესო კანდიდატს, ნომინანტს. ჩვენ არ ყოლია. ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს? დიახ, ჩვენ შეგვიძლია უცხოესაც მივიცეთ, უცხოესაც მივიცეთ და შეგვიძლია. შანსები რატომაც არა? უნდა არსებობდეს. კი, შეიძლება უყარდეთ ლაშა ეხლა მაგალითად ჩინეთში, თუმცა ჩინელი მეტოქი ყავს, თვითონ ჩინელს უფრო ალბათ ლოგიკურია. ხარს დაუჭერენ, ბუნებრივია. თავიანთ როგორ ხდება ხმის მიცემა, ვისაც სურვილი აქვს, როგორ უნდა მისცეს? ხარს დაუჭერენ, ყავს ასევე ინდივიდუალური წარმომადგენელი, რომელიც მილიარდნახევრიანი, ჩინელი 2 მილიარდიანია. და წარმოიდგინეთ ახლა, შესაბამისი ძალიან ბევრი არიან. შესაბამისი მარკეტინგი თუ ჩატარდა თხოვნა გამოძახება მოსახლეობა შეიძლება ჩაერთოს და ჩინელი ახლა 2 მილიარდიან ჩინეთში 1 მილიონი როგორ არ გამოვა თავის საუკეთესო სპორტსმენის ხარდასაჭერად. ასევე ინდოელი, ასევე ირანელი 90 მილიონი და სომხეთის წარმომადგენელი ჩვენი მეგობარი. სომხებიც მოგახსენებთ რომ ძალიან გაერთიანებულია, სერიოზული დიასპორა ყავს სასომხეთს და ამიტომ სერიოზული კონკურენტები ყავს ლაშას. ლაშას არ უჭირს შეჯიბრებზე გამოსვლა, ლაშა შეიძლება გაუჭირდეს აი ამ კონკურსში ასპარეზობა. თუმცა მოგახსენებთ იმასაც, რომ შაშან გაიმარჯვა. ლაშა გახდა წლის, ანუ შაშანდელი წლის საუკეთესო სპორტსმენი. ანუ შანსი ისევ არსებობს. შანსი არის მნიშვნელობა აქვს. მხოლოდ რაოდენობრივად ყავს. თორე შეიძლება კი. ფიზიკურად არა. ფიზიკურად არ ყავს, ხო, რაოდენობრივად შეიძლება ყავდეს, აი ამ გამოკითხვას რაც შეეხება. შანსი არის, შაშან გავიმარჯვეთ, წელსაც თუ სოლიდარობა მოვახდინეთ გულშემატკივრის მოსახლეობისა, არ აქვს წაგების შანსი. თუ აი როგორ უნდა მისცენ ხმა? როგორ ხდება ხმის მიცემა? ერთი მეილი, ერთი ხმა არის. ანუ თუ გაგაჩნიათ მეილი, თავისუფლად შეგიძლიათ შებრძანდეთ, შეხვიდეთ საერთაშორისო ფედერაციის საიტზე. იქ უნდა მონიშნო შენი კანდიდატი, თქვა ამ ლაშა ტალახაძე, IWF. ანუ სამი ასოანია IWF შედიხარ და იქ პირველივე დიდად მოჩანს სურათი ხრუსტალის შტანგა, ეგრეთ წოდებული ჩვენი ინვენტარი. სადაც დააჭერთ ამ მონაკვეთს და იქ უკვე წერია. ანუ უნდა მიყვე ინსტრუქციას და ველებს შეავსებ შესაძლოა ძალიან მარტივია. ანუ საერთოდ ჯამში 20 წამში მე მიყვარს რომ რუსუდან საქამდე არ შეუსია ეს. ხო მეც გამიკვირდა. გამომრჩა. ხო თუ ხართ ლაშას და თუ ხართ საქართველოს გულშემატკივარი დაწუნებული ვარ ხო? ეხლა როგორც კეთერი დამთავრდება და აქედან გავალ მაგ ამბავს მოვაყვა. 20 წამიანი საქმეა. ერთი მეილი ერთ ხმას აძლევს და მარტო ეხლა ერთი მეილი არც არ გავხდებით ამით, ამიტომ მხოლოდ ერთი მეილი არ მაქვს. კონსოლიდარობა, ანუ ხმების და სურვილების შეგროვების თემა არის, თუ შევაგროვებთ ამ რაოდენობას, ლაშა წელსაც გახდება. და ბატონზაზე მნიშვნელოვანია ის კიდევ ერთხელ შევახსენოთ მოსახლეობას, რომ ეს არ არის ერთჯერადი აქტი ხმის მიცემის პროცედურა, ყოველ დღე შეგვიძლიათ იაქტიუროთ ყოველ დღე დიახ. შაშან მოვაგროვეთ რა გაურკვეველი რაოდენობა, გაიმარჯვა ლაშა ტალახაძემ, ჩატარდა გალა დაჯილდოება ჩვენს ქვეყანაში, სპორტის სამინისტრო გამოეხმაურა ამ ღონისძიებას, პირველად მოხდა სხვათაშორის ქართველის აღიარება, არც ერთ სახეობაში არ ყოლია საუკეთესო სპორტსმენი, იყო მხოლოდ ერთი შემთხვევა, ლაშა ტალახაძე გახდა შაშა და წელსაც გვაქვს კარგი შანსი ჩემი აზრით, თუ ნორმალურად აი თქვენს ხარდაჭერით ტელემაყურებლის
ხარდაჭერით, უბრალოდ გულშემატკივრებს და ქვეყნის გულშემატკივრებს ხარდაჭერით, ისევ შეგვიძლია ეს ნომინაცია ჩამოვიდეს საქართველოში. კეთილი. ჩვენ მთელი გულით ვუსურვებთ ლაშას წარმატებებს და შეგვიძლია გადავიდეთ მეორე თემაზეც. არანაკლებ მნიშვნელოვანია ესეც, რომ ბათუმში აპრილის თვეში ტარდება ევროპის ჩემპიონატი ძალოსნობაში და როგორ ვემზადებით ამისთვის, როგორ ემზადება ფედერაცია? საქართველოს ბოლო წლებში უკვე, ასე ვთქვათ, ბევრად და ხშირად იღებს საერთაშორისო ივენთებს, ღონისძიებებს. მათ შორის შაშან ჩატარდა ჭადრაკის ოლიმპიადა, სერიოზული ღონისძიება. ძალიან მაღალ დონეზე და ჩვენ არაერთი გადაცემა დავუთმეთ ამას. 4000-იანი სტუმარი გვეწვია და საერთოდ ოლიმპიადა რო ტარდება ისეთი ყველაზე დიდი ღონისძიება სახეობაში, როგორც არის ჭადრაკის ოლიმპიადა, გავართვით თავს. თავი გავართვით. ზუსტად ამ დარბაზში, ბათუმში ამ დარბაზში ხდება ჩვენი ოლიმპიური სალიცენზიო ევროპის ჩემპიონი. ეს არის ტოკიოს ოლიმპიადის სალიცენზიო კლუბების გათამაშება, ხო? ლიცენზიები თამაშდება ამ ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც ბათუმში ჩატარდება. საუკეთესოები მოიპოვებენ შესაბამის ქულებს, რათა შემდეგ უკვე მიეცეთ საშუალება საერთო რეიტინგების მიხედვით, რომ გაემგზავრონ ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე. ჩვენს სპორტსმენებსაც შესაბამისად კარგი შანსები აქვს. ფაქტიურად ყველა ზონაში ვიბრძვით ამისათვის. გვინდა 4 ლიცენზია, მიზანი 4 ლიცენზია მოვაგროვოთ. გუნდი ჩამოყალიბების პროცესშია, გიორგი ასანიძე თავის თანაშემწეებთან ერთად ეხლა საწუთნო პროცესებს გადიან. კი ლაშას ამ შემთხვევაში ხმის მიცემა აქვს, მაგრამ უფრო უნიშნელოვანია ჩემი აზრით მოემზადოს და კარგად იასპარეზოს სახლის პირობებში, ანუ ბათუმის პირობებში ევროპის ჩემპიონატზე. ვემზადებით ადგილობრივი სპორტის სამინისტრო, ადგილობრივი მერი არის ჩაბმული ამ ღონისძიებაში, ცენტრალური სპორტის სამინისტრო, პრემიერ-მინისტრის ხარდაჭერით ვაკეთებთ ამ ღონისძიებას, რა თქმა უნდა. ასევე ფედერაციები არის ჩაბმული, გულშემატკივრები, ვალანტიორები, მინდა რომ კარგ დონეზე ჩატარდეს, რათა ეს ევროპის სალიცენზიო ჩემპიონატი მოხდება ტრანსლაცია ამ ჩემპიონატის ევროსპორტის მეშვეობით და მაყურებელი ყავს 60 მილიონი. 60 მილიონი მაყურებელი, ეს არის ძალიან დიდი ციფრი, ეს არის 55 ქვეყანაში. პირდაპირ ტრანსლაცია 60 საათიანი ჩართვა იქნება ჩვენს ქვეყნიდან. და მაქსიმალურად ახლა გაგებით უნდა მოვეკიდოთ ამას, რომ მაქსიმალურად პოპულარიზაცია გაუწიოთ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ფედერაციას, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ბათუმს, როგორც ტურისტულ ქალაქს. კეთილი. სპორტსმენები, ამ სპორტში განსაკუთრებით ისეთი ძლიერები და კარგები არიან, რომ მაგის არ გვეშინია, რომ შევსწავლოთ. მაგალითად, შარშან ჩვენ გავხდით ევროპის ჩემპიონი გუნდი, პირველ ადგილზე გავედით, შარშანვე გავხდით მსოფლიო ჩემპიონი ახალგაზრდებში გუნდი, მოიპოვეთ საერთო ჯამში 80-მდე მედალი საერთაშორისო არენაზე და წელსაც გვინდა ეს შედეგები გავაგრძელოთ, რათა ასიამოვნოთ ჩვენი გულშემატკივარი და ასახელოთ ჩვენი ქვეყანა. რა განაპირობებს ამ სპორტის ესეთ პოპულარობას? ჩვენს ქვეყანაში, ახლა მაგალითად გეტყვით, ჩინეთში არის 3 მილიონი პოპულარული ჩვენთან. ხო, ალბათ ტრადიციებიდან გამომდინარე, ალბათ ფიზიკურ მდგომარეობიდან გამომდინარე, შეიძლება სწორი მუშაობისგან გამომდინარე. მაგალითად ჩინეთში 3 მილიონი ძალოსანია. 3 მილიონი არის ჩვენი ალბათ ქვეყანაში მაცხოვრებელი. მაგალითად ირანში არის 300,000, რუსეთში არის მაგალითად 30,000. ჩვენთან საერთო ჯამში როგორც ჩვენ ხო, მაგის თქმა მინდა. საერთო ჯამში ჩვენთან ახლა ამ ბოლო 3 წელიწადში გაშვიმაგდა სპორტსმენთა რაოდენობა, მივახცეთ 700, მეც არა. მაგრამ ამ 700 სპორტსმენი და საერთო სწორი მუშაობით, ჩემი აზრით სწორი მუშაობით, ჩვენ გავედით მაღალ წვერლას და უკვე გვიზიარებს, ანუ თვალყურს გვიდებს საერთაშორისო ძალოსნობის ოჯახი, აინტერესებთ ჩვენი ვარჯიშების პირობები, როგორ ვარჯიშობთ, როგორ ვემზადებით, თუ რამ განაპირობა. ჩვენს გვაინტერესებს ეს ბატონზე. რა პირობებში უწევთ? ახი მქვია რა უშავ. ესა უკაცრავად. ესე იგი პირობები როგორია? ჩვენ წლის განმავლობაში უამრავი შეკრებები გვაქვს სპორტის სამინისტროს ხარდაჭერით, უამრავი ვაკეთებთ ლექციებს, ვატარებთ სემინარებს, ვასწავლით მწვრთნელებს, მსაჯებს, სპორტსმენებს, შეუძლია ახლა სადღაც 10 თვე, 9 თვე, 10 თვე შეკრებები გვაქვს. თვითონ პირობები აი სადაც უწევთ სპორტსმენებს ვარჯიში? პირობები საერთოდ სპეციალიზებული დარბაზი ჩვენ არა გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ 35 დარბაზი ამ 3 წელიწადში გავაკეთეთ ჩვენმა ფედერაციამ, მაშინ როცა იყო სულ 4, ახლა გვაქვს
19. საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და სხვადასხვა რეგიონებში ძირითადად პატარა დარბაზები გავაკეთეთ და სპორტსმენების რაოდენობამაც იმრავდა, მაგრამ სპეციალიზებული დარბაზი არ გაგვაჩნია და მინდა რომ რა თქმა უნდა ჩვენც გქონდეს ახლა კი არის ამის ნაბიჯები გადადგმული, გვინდა მაგალითად ჩაქვში გაკეთდეს ერთი სპეციალიზებული თითახებთან არის ეს დაკავშირებული? არა, თითახებთან დაკავშირებული, არ არის. და ამ განაპირობა ალბათ მოწოდებამ სულმა, თქვა ფიზიკურმა მონაცემებმა, სწორმა ვარჯიშებმა, მაღალ დონის სპეციალისტებმა, რომელიც ჩვენ გვყავს საერთაშორისო არენაზე აღიარებული უკვე და ვემსადებით მაგალითებმა მაგალითებმა ჩვენ ყავს 4 ოლიმპიური ჩემპიონი დაწყებული 52 წლის რაფაელ ჩიმიშკიანიდან, რომელიც პირველი ოლიმპიური ჩემპიონი იყო საქართველოს დავით სიმაკურიძესთან ერთად. შემდეგ მოდის დიტო შანიძე, ორჯერ მეორე ადგილოსანი იყო ოლიმპიურ თამაშებზე, ვიძახი ამას. შემდეგ მე სამჯერ გავიმარჯვე აგე ოლიმპიური თამაშები, გიორგი ასანიძე როგორც ორჯერ ასპარეზა და ერთი ბრინჯაო ერთი ოქროს მედალი და ბოლოს აგე პლანეტის უძლიერესი სპორტსმენი და ძალოსანი აბსოლუტურ წონის კატეგორიაში ლაშა ტალახაძე, რომელიც გვახარებს თავის შედეგებით, აგერ ბოლოს შეჯიბრზე 7 მსოფლიო რეკორდი დაამყარა და ყველას უყვარს ჩვენს ოჯახში. თქვენ ხომ მკითხეთ ქალბატონ რუსლან, რომ აი როგორ შევედაროთ ახლა 3-4 მილიონიანი ქვეყანა 2 მილიარდია. სხვა ზუსტად ის რომ აი სიყვარული და სიმპათიის გამო რომელსაც შეიძლება იგივე ჩინელსაც ქონდეს ლაშას მიმართ, მისცეს ლაშას ხმა. ამიტომ მოდი ჯერ ჩვენ ვიყოთ ძლიერები და კარგად ანუ ვიცით ჩვენ მაქსიმალური რაც შეგვიძლია ქართველებს ხმა და შემდეგ უკვე გასაკეთებელად და მოველოთ უკვე უცხოელებისაგან. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენი გასაკეთებელი. შევძანდით საერთაშორისო ფედერაციის IWF ხო? და იქ წერია ადვილია, ძალიან 20 წამიანი საქმეა. გთხოვთ? ესმე გააკეთოთ ყოველ დღე 31 დღე. ერთი კვირა გადარჩა. რამდენად პოპულარულია, თქვათ, ბატონო კახი ახალგაზრდებში სპორტის ეს სახეობა? იცით რა? ეს ბევრი მსურველი და ეს პირობები რამდენად აქვთ მათ? სტარი წარმოდგენა ქონდა ჩვენ სახეობის მიმართ, რომ ვთქვათ, მე რომ შობლებს რა რომ შევიყვანო ძალოსნობაში, შეიძლება სიმაღლეში არ გაიზარდოს, ეს არის მცდარი, ეს არის შეცდომა, ეს არის არასწორი მითი, იმიტომ ახსნი. ყველა ჩვენი დიდი სპორტსმენი თავის მშობლებზე მაღალია, ერთი თავით. ლაშა ერთი თავით მაღალია. ლაშას ძმა მაგალითად დღეს მგონი 10 სანტიმეტრი დაბალი, რომელიც ძალოსნობაში არ დადიოდა. მე მამაჩემზე და ჩემზე მაღალი ვარ. გიორგი ასანიძეც იგივე, ანუ მითია, იმიტომ სპეციალური კვლევა შეუკვეთა საერთაშორისო ფედერაციამ და მიიღო დასკვნაც, რომ უშლის თუ არ უშლის ზრდას სიმაღლეში, როცა ძალოსნობას დადიხარ და პირიქით მიიღეს დადეს ეს დასკვნა შედეგი და პირიქით არის, რომ ხელს უწყობს, პირიქით უწყობს ხელს და 90% სპორტსმენებისა თავიანთ მშობლებზე მაღლები გამოდიან. და ის რომ თქვათ უფრო მეტი, თქვათ, დაკუნთული ან თუ ცოტა ეს ათლეტური. ხო, ათლეტური მონაცემები დიდია, რაღაც მცდარი შესაბამისობა რომ უფრო დაბალი, არ არის დაბალი. მე მამაჩემი ჩემი ერთ თავით მაღალი ვარ მაგალითად გიორგი ასანიძეც იგივე. 90% ძალოსნებისა თავიანთ მშობლებზე მაღლები არიან. კეთილი. ეს გავითვალისწინოთ. ჩვენ გვინდა რომ კიდევ ერთხელ თქვენ გადაგიხადოთ მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებები ვუსურვოთ ლაშას, რომელმაც 100 ასახელა ჩვენი ქვეყანა უკვე საერთაშორისო ასპარეზზე და წარმატებები გისურვოთ აპრილში ბათუმში ჩასატარებელ და უკვე დაგეგმილ ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, მით უფრო რომ როგორც თავად ბრძანეთ 60 მილიონიანი მაყურებელი ყავს და რამდენი საათი გადაიცემა პირდაპირ 60 საათიანი პირდაპირ ეთერი იქნება ჩვენს ქვეყნიდან, რომელიც ვერ შეიძლება აი სიმართლე გითხრათ, ვერც ომის დროს, ვერც UEFA-ის ფინალის დროს, ვერც ჭადრაკის ოლიმპიადის დროს და ჩვენ მეშვეობით, ანუ ძალოსნობის ჩემპიონატი 60 მაყურებელს საათიანი გადაცემა, 60 საათიანი პირდაპირ ჩართვა იქნება ბათუმიდან. პირდაპირ ჩართვა, ასად არ ყოფილა ჩვენს ქვეყანაში 60 საათიანი პირდაპირ ჩართვა. ჩვენ გვექნება. ამიტომ დადებითად უნდა გამოვიყენოთ როგორც ტურიზმის დეპარტამენტი ადგილობრივი ბათუმის არის ჩართული აქტიურად, რათა მოვიწვიოთ არა მარტო სპორტული ტურისტი, არამედ უბრალოდ ტურისტიც. გასაგებია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ამიტომ წარმატებებს გისურვებთ. შევახსენოთ ტელემაყურებელს ბატონი კახი კახიაშვილი, ძალოსნობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. და მცირე ანონსის შემდეგ მომდევნო სტუმრის დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. დროებით.
სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა ფილოლოგიის დოქტორი სოფიო კეკვა, დილომშვიდობისა. მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს გახლავთ აფხაზეთის ტოპონიმები ისტორიული დოკუმენტების მიხედვით. ზოგადად აფხაზეთის თემა ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, რაჭრილშიც არ უნდა განვიხილოთ, თუმცა ტოპონიმებზე ჩვენ არ გვისაუბრია, როგორც ვიცი გიორგი, ხო? ჯერ არ ყოფილა ეთერით. ხო. ასე რომ ეს ორმაგად უფრო საინტერესოა. მოდით ცოტა უფრო შორიდან დავიწყოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ზოგადად ტოპონიმების კვლევა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. რაც შეეხება უშუალოდ ამ თემას, ზოგადად ტოპონიმია მეტად მნიშვნელოვანი და საინტერესო არის. ტოპონიმია ზოგადად ონომასტიკის ნაწილი გახლავთ და ის შეისწავლის უშუალოდ ტოპონიმებს, ანუ ადგილის სახელებს, გეოგრაფიულ სახელებს, რომლებიც გარკვეული ინფორმაციის მატარებელი არის. ანუ ტოპონიმების შესწავლით ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, ვის უცხოვრია თქვა ამა თუ იმ ტერიტორიაზე, რა ისტორიული წარსული აქვს ამა თუ იმ ქვეყანას, როგორი იყო მისი რელიგიური თუ კულტურული დამოკიდებულება, თქვათ, რა წარმოდგენები ჰქონდა ხალხს, როგორი იყო ხალხის სოციალური მდგომარეობა და ასე შემდეგ. ანუ თითოეული ტოპონიმი, თითოეული ეს ონომასტიკური ერთეული გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ გავიგოთ თუ რა ხდებოდა ადრე, თუნდაც ფაქტობრივად მის ისტორიას იკვლევს და დღეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ვიცოდეთ აფხაზეთის წარსული.
მით უმეტეს რომ ესეთი დეზინფორმაციული ომი მიმდინარეობს ჩვენი მეზობლების მხრიდან. ალბათ ამანაც გამოიწვია ინტერესი ამ საკითხისადმი, არა? დიახ, ბუნებრივია, ესე იგი აფხაზეთის ტოპონიმით დაინტერესება ერთგვარად გამომდინარეობს იქიდან, რომ მეც უშუალოდ აფხაზეთიდან გახლავართ და შესაბამისად ყოველთვის მიჩნდებოდა კითხვა და ბუნებრივია ყველას უჩნდება ალბათ კითხვა იმის თაობაზე, თუ რატომ ქვია ამა თუ იმ ობიექტს, ამა თუ იმ ადგილს ესა თუ ის სახელი. მე ჩემეული ინტერპრეტაციით ყოველთვის ვცდილობდი რაღაც სემანტიკური ნიუანსებით გამერკვია თქვათ, რატომ ქვია ამა თუ იმ ადგილს ეს კონკრეტული სახელი, თუმცა უკვე ღრმა კვლევაში როცა შევედი და უშუალოდ როდესაც გავხდი ქართული უნივერსიტეტის დოქტორანტი ქართული ენათმეცნიერების მიმართულებით, აქ უკვე აბსოლუტურად სხვა მიმართულება წამოვიდა, ანუ მეტი მეცნიერული სიღრმე გახდა საჭირო, მეტი კვლევები გახდა საჭირო და მით უმეტეს იმ ჭრილში, როდესაც აფხაზეთის თემატიკას ეხება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო არის ამის სწორი კვლევა, სწორი ინტერპრეტაციით კვლევა და ძალიან საფრთხო საქმე არის ამასთანავე ტოპონიმების კვლევა ზოგადად. რა პერიოდს იკვლევთ? რასახის დოკუმენტები? ეს ჩვენი საკვლევი დოკუმენტები გახლავთ მთლიანობაში ეს მოიცავს ქართული სამართლის ძეგლებს, ეს გახლავთ მე-19 საუკუნეების ძეგლები, ხოლო ჩვენი უშუალოდ საკვლევი თემატიკა მოიცავს მე-16, მე-18 საუკუნეებს დაახლოებით და აქ გამოვლენილი არის დაახლოებით 23 ტოპონიმიკური ერთეული, რომელიც უშუალოდ აფხაზეთის ტერიტორიაზე დასტურდება და აქ საინტერესოა ერთი ფაქტი, თქვათ შედარებითი ანალიზი, რა იყო ისტორიულად დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე და რა ცვლილებები განხორციელდა დღემდე, ანუ რა შემოგვინახა დღევანდელობა, ანუ როგორც თავიდანაც აღვნიშნეთ, ერთგვარი ინფორმაცია არის და ერთგვარი წარსულში გამოგზაურებს ასე თქვათ ეს ტოპონიმები. ანუ გვხვდება ისეთი ტოპონიმები, რომლებიც დღესაც დასტურდება და გვხვდება ისეთი, რომელსაც ალბათ ცვლილება განიცადა, რა? დიახ, გამოვლინდა, ანუ ჩვენი დაკვირვებით გამოვლინდა ისეთი ტოპონიმები, რომლებიც დღესაც მეტნაკლებად ზოგი შეცვლილი, ზოგი უცვლელი სახითაც არის შემორჩენილი. მაგალითად მოქვი, ილორი აი კონკრეტულად ეს ტოპონიმები ვთქვათ უშუალოდ მოქვი ჩვენ საკვლევ დოკუმენტებში აი ამ ეს გახლავთ საეკლესიო ხასიათის დოკუმენტები რომლებსაც ჩვენ ვიკვლევთ და კონკრეტულად აი ამ დოკუმენტებში უშუალოდ მოქვი როგორც ონომასტიკური ერთეული ასე არ დასტურდება თუმცა მოკვის ანალიზი რა თქმა უნდა მოცემული არის სხვადასხვა მეცნიერთა მიხედვით და სამეცნიერო ლიტერატურაში არის ასეთი თვალსაზრისით გაზიარებული რომ განხილული არის ეს ანალიზი, ესე იგი 1615 წელს არის შედგენილი ერთ-ერთი დოკუმენტი ლუი გრანჟიეს მოხსენება, რომელიც მოქვში არის დაწერილი და აქედან ამ მოხსენებიდან ირკვევა, რომ მოქვი დღევანდელი ოჩამჩირის რაიონი გახლავთ, ეს შემადგენლობა სამეგრელოს შემადგენლობაში იყო, ანუ მეგრელთა დასახლებულ მხარეთ იწოდებოდა. ილორი და ღალიცგა რაც შეეხება ილორი ღალიცგა და მასივე არის მან სხვა ტოპონიმები რომლებიც დიახ მან ბევრია და შეიძლება ყველას ვერც შევეხებით ანუ უშუალოდ ილორთან დაკავშირებით ეს ტოპონიმი შეიძლება ითქვას რომ დღეს აფხაზეთში ორი ფორმით დასტურდება ანუ ერთი გახავთ ეს უშუალოდ ქართველური წარმომავლობის ანუ ილორი როგორც ახლა ჩვენ აღნიშნავთ და ასევე გახლავთ მისი აფხაზური ვარიანტი ელრ რომელიც აფხაზებში არის გავრცელებული ანუ ორივე ფორმით ხდება ეს ტოპონიმი და რაც შეეხება მის წარმომავლობას ამ დოკუმენტებზე დაყრდნობით ჩვენ მივდივართ იმ დასკვნამდე რომ არა მხოლოდ ილორი და ღალიცგა არამედ სხვა ტოპონიმური ერთეულების რომლებიც ჩვენ გამოვავლინეთ ქართული წარმოშობის გახლავთ თუნდაც რომელი უფრო ჭარბობს ქართული წარმოშობის ტოპონიმები თუ აფხაზური დიახ მოგახსენებთ მაგ კვლევამ დაგვიდასტურა რომ ძირითადად ჭარბობს სემანტიკური თვალსაზრისითაც და ასევე მისი სტრუქტურული აგებულებითაც ქართული წარმოშობის ტოპონიმები ძირითადად რამდენიმე ვლინდება 1-2 შემთხვევა ტოპონიმებისა რომელიც გაფორმებული არის აფხაზური ასე ვთქვათ მორფოლოგიური ინვენტარით თუმცა აქვს ქართული დიახ ეს გახლავთ არუხა და აითარნე რომელიც აფხაზური ასე ვთქვათ აფიქსებით გაფორმებულია თუმცა მისი აფხაზურ ენაზე ახსნა უშუალოდ ტოპონიმის არ ხერხდება და შესაძლოა ქართული ფუძე აქვს ასე ვთქვათ რას ნიშნავს ეს რას გვაძლევს ქართული ტოპონიმების კვლევა არა უფრო სწორად არსებობა
ქართულ აი ესე თავდანაწილებას გავუსვით ხაზი რაზე მეტყველებს ეს? რას გულისხმობთ აფხაზეთში არსებული? ხო, ანუ მაგალითად რაც უფრო მეტი ქართველური წარმომავლობის ტოპონიმია დღემდე თქვენს მიერ აღმოჩენილი, რაზე მეტყველებს ეს? ეს უშუალოდ მიუთითებს ამ მოცემულ შემთხვევაში, თუნდაც მიუთითებს იმაზე, რომ ოდითგანვე ამ ტერიტორიაზე, ანუ ისტორიულად ოდითგანვე ბინადრობდა ქართული მოსახლეობა. სწორედ ამის მსმენელობით. დიახ, ყოველთვის ასახლებული იყო ქართული მოსახლეობით, თუმცა ესე თანაცხოვრება ყოველთვის იყო, რა თქმა უნდა, ქართველებსა და აფხაზებს შორის და ჩვენს ერთ-ერთი ინტერესის ის წარმოადგენს, რომ ჩვენ არ დავკარგოთ მის კვალი და ის მემკვიდრეობა, რაც ოდითგანვე ჩვენ გქონდა ქართველებსა და აფხაზებს, ანუ ერთმანეთთან რაც გვაკავშირებდა. და ასევე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მე გახლავართ ასევე ქართოლოგიის ცენტრის თანამშრომელი ქართულ უნივერსიტეტში და ჩვენი მიმართულება, პროფესორა, თქვა ასევე ცენტრის ხელმძღვანელი პროფესორი ტარიელ ფუტკარაძე, თეიმურაზ კვანცელაძე, კანტონი ამ მიმართულებით მუშაობთ და ჩვენს გვთავენ ძალიან ბევრ საქმეში, ბევრ ახალ კვლევებში და ჩვენ შემოვიფარგლებით არა მხოლოდ ზოგადად ცენტრს გულისხმობ შემოვიფარგლებით არა მხოლოდ აფხაზეთის თემატიკის კვლევით, არამედ ზოგადად ვეხებით მთლიანად ქართულ ენობრივ სამყაროს მიმოვიხილავთ დიალექტებს, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ არსებულ ქართულ დიალექტებზე არის საუბარი და ვფიქრობ ძალიან დიდი საქმეები კეთდება და საინტერესოა. და წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს კოლეგებს ამ დიდი საქმეების კეთების პროცესში, როგორც თავად ბრძანეთ. დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ქალტონის სოფიო კეკუა, ფილოლოგიის დოქტორი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ აფხაზეთის ტოპონიმზე და ისტორიულ ტოპონიმებზე ვსაუბრობდით ისტორიული დოკუმენტების მიხედვით. გიორგი მერებაშვილი და რუსუდან გეჯაძე ვიყავით ბოლო საათს ნახევარი თქვენთან ერთად. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის ჩემს კოლეგებს ხვალ წარმატებულ ეთერს ვუსურვებ, მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით ბედნიერად. ნახვამდის.